12 აპრილს მართლმადიდებელი ეკლესია აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს აღნიშნავს. ახალციხის მაცხოვრის სამაღლების სახელობის ტაძარში ბრწყინვალე აღდგომის სადღესასწაულო მსახურება 11 აპრილს 23 საათზე დაიწყო. ღამისთავის მსახურება ტაძრის წინამძღვარმა არქიმანდრიტმა დავითმა აღავლინა. წუხის ლოცვის შემდეგ ეკლესიაში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის 2015 წლის სააღდგომო ეპისტოლე წაიკითხეს. დღეს აღდგომისა დღეს გამწყინდებოდა დაწერილი უფალი, რომელიც მიეცა ჩვენი ცოდვებისათვის აღსგა ჩვენ განსამართებლად და სიკვდილიც ამოკლული იქნა მის მიერ, იხაროდე ქრისტე აღსგა. ამის შემდეგ კი ტაძრის გარშემო ლიტანიობა, ლოცვითი მსვლელობა გაიმართა. სასულიერო პირებმა, ტაძრის მსახურებმა და მრევლმა ხატებით, ჯვრებითა და ანთებული სანთლებით საგალობელი იგალობეს. მართლა საოცარი სიყვარული, საოცარი სიხარული მოგვანიჭა უფალმა თავისი ბრწყინვალე აღდგომით, რადგან აღდგომით იქნა გამოსყიდული მთელი კაცობრიობა, აღდგომით იქნა დარღვეული ჯოჯოხეთის საკვრელები და სწორედ აღდგომა იყო ის ბრწყინვალე სიხარული, რომლითაც უფალმა მთელი კაცობრიობა გამოისყიდა და ულოცავ მთელ საქართველოს ამ მხარეს, მის მაღალყოლად უსამღვდელოებას, მის უწმინდესობას, აი ბრწყინვალე დღესასწაულს და ინებოს უფალმა, რომ ასე აღდგომილიყოს ჩვენი ერიც ცოდვებისაგან და დამდგარიყავით მოწოდების სიმაღლეზე. ქრისტე აღსდგა, ღმერთმანობას დაგასრო, თქვენ და სრულიად საქართველოს. ამინ. წვიმისა და თოვლის მიუხედავად მაცხოვრის სამაღლების სახელობის ტაძარი ღვთისმსახურების დაწყებამდე შეივსო. მომლოცველთა ნაწილი სააღდგომო ლიტურგიას გარედან ადევნებდა თვალს. მინდა მიულოცო მთელ ახალციხეს, მთელ საქართველოს თქვენს პირადად ქრისტეს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე. ყველა მართლმადიდებელ ადამიანს ვულოცავთ დღევანდელ დღეს. ეს ქრისტიანულ სამყაროში არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღე, რომელსაც დაესწარით და ღმერთს ვფარავდეთ მუდამ. ამაღლების ტაძარში სადღესასწაულო მსახურება გამთენიამდე 4 საათამდე გაგრძელდა. ლიტურგიის შემდეგ მომლოცველებს სააღდგომო კვერცხიდან კბილეული დაურიგეს. სააღდგომო მარხვა დასრულდა. დღეიდან ბრწყინვალე შვიდეული მსგებსი დაიწყო და მორწმუნეებს ყოველგვარი საკვების მიღება შეუძლიათ.